ვიცნობით ყველას, ვინც ამ ბლოგს ნახავს, ვინც მოგვიანებით შეხედავს. დღეს მინდა განვიხილო ქვეყანაში მიმდინარე პროცესი და განსაკუთრებით ბრძოლა ეგრეთ წოდებულ კანონმდებლებს შორის. რა მარტივია თურმე, რომ ერთმანეთს ასე საჯარო დაუპირისპირდე და გაუსწორდე რა. რა მარტივია თურმე იყო კანონს გარეშე და ყველა ამ ანალოგიური ქმედებისთვის, აი ჩვეულებრივი მოქალაქეები იჯდნენ ციხეში და იხდიდნენ სასჯელს და შენ ძალიან შვიდად გახვიდე. მე ახლა ზუსტად აი თქვენ ალბათ მიხვდით ელისაშვილი მდინარაძის ბატალიაზე მინდა ვილაპარაკო პარლამენტში. მომისინჯია, მე ეს ადგილები ძალიან ხშირად იქ ყოფილვარ, გამოსულვარ და ამიტომ ახლა დეტალურად ქრონოლოგიურად მინდა რომ ჩვენ ყველანი ერთად წავყვეთ ამ მოვლენას, განვიხილოთ ეს მოვლენა, რასთანა გვაქვს საქმე და სწორი დიაგნოზით გავაკეთოთ ბოლოში. იმიტომ ახლა თუ ჩვენ არ ულაპარაკებთ ამაზე, ახლა სხვა არ მოვა და არ ილაპარაკებს ამაზე და ამათი პოლიტიკური ტრიბუნები რა, რუსთავი ორი, იმედის ტელევიზია, უბრალოდ ყარან რა ერთმანეთზე ესეთი რაღაცა კომპრომეტისტული დაჭრილი ვიდეოებით, რასაც ხალხის ინტერესთან და საზოგადოებასთან საერთოდ შეხება არ აქვს რა. ზოგადად რა არის იცი, წესიერ ქვეყანაში დაისმებოდა შეკითხვა, აი წესიერ განვითარებულ საზოგადოებაში როგორი საქციელია აი ელისაშვილის, ჯერ ერთი ეს ფაქტი და ორ პარლამენტარ შორის, კანონმდებელს შორის, კაც ჯერ ერთი ყველა მიწის იცოდეს და თავის თავშივე განსაზღვრავ ამას, რომ მდინარაძის როგორც ასეთი პორტრეტი რა, ჩემთვის მდინარაძე იმაზე მეტად ვერ გაშავდება, თუ არა კაცი ნაპროჭკურორალია ადეიშვილის სისტემის ყოფილი პროკურორია. ეხა ამაზე მეტი მდინარაძეზე რა უნდა თქვა და როგორ უნდა გაправდეს მდინარაძე საზოგადოების თვალში მკვლელების, ჩახლახების, ადამიანების მწამებლების პროკურორი იყო, სისტემის ჩვეულებრივი მეგობარია რა. там თავის თავად, ну, ახლა ქართული ოცნების მონა და ერთი ტრაკის მიმცემირო, ამას ახლა ლაპარაკი არ უნდა და მიმინდა აგერ გასაგონად თქვა რა, როგორ უნდა მოხდეს მდინარაძის გათეთრება, მე არ ვიცი, მაგრამ ეს იმას კი არნიშნავს, რომ მაგალითად მივესალმო პარლამენტში ესეთ უბედურებას, ну, კაცი გვერდიდან წაეპარა, თავში ხელი დაარტყა და ეს ნორმალურია და აქედან უნდა გამოვიდეთ და უნდა ტაში დაუგროთ ყველაფერ ამას. ესაა ყველაზე დიდი მარაზმი, რაც შეიძლება ხელისუფლების მხრიდან და ოპოზიციის მხრიდან ხდებოდეს რა. ურთიერთჩუღლი, ურთიერთწაგიდება, ურთიერთდაპირისპირება, მტრობა, საზოგადოების გაღიზიანება, გარკვეული დესტრუქციული ელემენტების სენტიმენტებზე თამაში და მეორე ამ პოლიტიკური ტრიბუნებიდან ამ ყველაფერს დაკოქვა. რას მოასწავებს ეს ყველაფერი, რატო გჭირდება ამ ყველაფერზე ლაპარაკი და სადამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი? ახლა დეტალურად განვიხილავ მაგას. რა პირველ რიგში ის, რომ თვითონ ელისაშვილი მოუყვეთ აქედან, ვინ შეიყვანა პარლამენტში, ვინ მისცა მას ავტორიზაცია, რომ იყოლოდათ, ხო? თუ არა ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილს ეს ჭირდებოდა, კაცი. პარლამენტში კი არა, პარლამენტის კარებთანაც ვერ მიხვალ, თუ ქართული ოცნების უშიშროებას ეს ასწრებს. მნიშვნელობა არ აქვს, შენ ოპოზიციაში იქნები, ნაცმოძრაობაში იქნები თუ ვიში არ იქნები რა. ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს რა. ეს ყველაფერი უნდა იყოს შეთანხმებული, ძალიან კარგად გავლილი და ახმული უშიშროებასთან და უშიშროება უნდა მოქცეს კარს მიღმა ავტორიზაცია. ახლა რომელიმე თქვენგანს მართლა გონია, რომ ჩვეულებრივი მოვლენაა ეს და იმაში შეხვალ, რა ქვია, პარლამენტში შეხვალ და სადმე დაждდები და პარლამენტარიზი გახდები და ასე შემდეგ, ვერაფერსაც ვერ მიაღწევ თუ ეს არ უნდა უშიშროებას. აი უშიშროებას შევთანხმდით იმაზე, რომ ჭირდებოდა ელისაშვილის პორტრეტი რა, ჭირდებოდა თავიდან ბოლომდე და მარა თუ მარტო ჭირდებოდა. აი ეს კოლაბორაციონიზმში მყოფი ნაძირალა ქართული ოცნების, აი ეს ელისაშვილი, მაგან თავისი პარტიული მემკვიდრე, აი ეს თავისი ჩვეულებრივი ამ სისტემის შვილი იოსელიანი სახალხო დამცველად დაანიშნა ქართულ ოცნებას და იქვე მიუსვა მისი დიშვილი. იქვე სახალხო დამცველის მოადგილე გახადა მეორე დღეს მისი დიშვილი. აი ესეთი კაცი ახლა როგორ უნდა წარმოიდგინო, რომ ქართულ ოცნებას უპირისპირდება და მით უმეტეს ესეთი ბრუტალური მეთოდი, ესე დადგმული კონცერტები რა. მაგრამ არსებობს რაღაც ადამიანური ზღვარი და ადამიანური მორალი, რითაც ვერანაირ შემთხვევაში ვერ მიესალმები ამ სისაძაგლეს. ეს არის სისაძაგლე, ჯერ რამდენი ადამიანი უყურებს ამას და რამდენი ინვალიდია, რამდენი პატიმარია, რამდენი უქმედით უნარუა და ფიქრობს რა, რომ ეს ადამიანი რამდენი სოციალურად დაუცველია რა.
და ფიქრობს ესენი უნდა იყვნენ ჩვენი პატრონები, ამათმა უნდა შეძლონ ქვეყანაში სოციალური უბედურების დამარცხება, ამათმა უნდა გაიყვანონ საზოგადოება გამარჯვებაზე, პარლამენტის ტრიბუნასთან კაცი პარება და თავში ურტყამს გვერდიდან ხელს რა. ჩვეულებრივი ხულიგანია და ამას ქვია კრიმინალი. როცა ესეთი რაღაცა ხდება, ნუ ქართული ოცნებიდან რა ხდება, კიდე ეს ალკე თემაა განჩის, მაგრამ ამან რა გააკეთა? ამან ფაქტიურად მასას თელ საზოგადოებას მისცა ძალადობისკენ ჩვეულებრივი წახალისება და უთხრა რა, აი ჩვეულებრივი პონტია, თქვენ შეგიძლია ასე იმოქმედო და მე მაგალითად მე დაუჯელი ვრჩები რა და პროკურატურა იმის მაგივრად რომ სისხლის სამართლის საქმეს იწყებდეს და ითხოვდეს ამაზე სანქცია სამართლებს ყველა დუმს აქცია მიდის არა რუსულ კანონს არა ასე ისე ასე ზოგადად ქართულ ოცნებას და მის კანონს რაც შეეხება მაგას მე ვილაპარაკე და კიდე ვილაპარაკებ პლატონს აქ რა ანტიკურ საბერძნეთში გამონათქვამენ რომ რა შევქვათ მინდა კანონი თუ ხელისუფლებაში დაძირლები მყავანო რა ხო და ხო ზუსტად ასე არის დღესაც განსხვავება არ არის მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ეპოქას ანტიკური არ ეწოდება და 2024 წელია მე რა აქ ხალხი არ შეცვლია და ნაძირლები და მამაძაღლები იმ დროშიც იყვნენ და ამ დროშიც არიან. ესე იგი ამაზე შევთანხმდით რა. ახლა რაც შეეხება თვითონ რუსულ კანონს და რუსულ მიდგომას, მე მინდა ქედან ელისაშვილს ვკითხო. აი მისი თანაპარტიელი იოსელიანი რო სახალხო დამცველად დასვა იქ, სადაც დასვა რა პლატფორმაზე და მისი დიშვილი რო მიუსვა გვერდზე, აი ეს პატარა ლაწირაკი გოგო, აქედან მინდა ელისაშვილს ვკითხო. რომელი ის არის მაგალითად ფორმა არის ეს ევროპული? მე აგერ ევროპაში ვცხოვრობ უკვე წლებია და მათ შორის მე პოლიტიკური დევნილის სტატუსი მაქვს და ძალიან კარგად ვიცი ეს პროცესები რასაც ნიშნავს რა იყო აგრესიული გამოავლინო აგრესია კონდეს აგრესიული დამოკიდებულება და შემდეგ და მით უმეტეს ნეპოტური დამოკიდებულება მე თქვენ გარწმუნებთ რომ არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არც თუ საფრანგეთში ასეთ კრიმინალს როგორიც ჩაიგინა ელისაშვილმა ქართულ ოცნებასთან გარიგებით კიდე ერთხელ ამბობ გარიგებით და შეშა თავისი დიშვილი შეტენა იქ მისი მეგობრის ოფისში საზოგადოების არც ერთი სახელმწიფო ამას არაპატიებდა არც ერთი საზოგადოება ამას არაპატიებდა და მე გეუბნები რომ ეს არ არის ევროპული ქსაქცილი ეს არის ჩვეულებრივი საბჭოთა კავშირის რაიკომის მდივნის გადაწყვეტილება რომელიც რაღაცა ცეკაკპსის წარმომადგენელს თხოვდა იქ რომ აი ისაა ჩემი დიშვილი რომელიც რაღაცა კანტორაში შემიყუჟეთ რა ეს არის ელისაშვილის სახე მე მაგის ნაბოზვარი დედას შევეცი აი ეს გადაეცით ჩემგან და თუ მაგარი წარაკი ქონდა იქაც ვიყავი ქვეყანაში მაშინაც დედის უმტოლს ვაგინებდი და ეხლა დედის ტრანს ვაგინებ როგორც ქართულ ოცნებას და როგორც მდინარაძის ჩემთვის ესენი არიან ერთი პოლუსი ერთი სიფტყია არანაირად ესენი განსხვავებული როჟები არა გულის ტკედას იწევს მხოლოდ ის რომ აი ამით ყველაფრით იძირება ჩვენი საზოგადოება აი დაარტყა პარლამენტში სხვა ხელი მაგრამ რა მოხდა ამითი ვინმე დაიცვა ქართული საზოგადოება დაიცვა ქართული ინტერესი დაიცვა პირდაპირ გეტყვით ეს ყველაფერი არის ფსკერი ჩვეულებრივი ფსკერი ჩვენი ერისთვის ჩვენი საზოგადოებისთვის და მეტი არაფერი ეს არის კარგი მიწოდებული ნაბი ესა პასი ეგრეთ წოდებულად აი ფეხბურთში რომ გაუგონებენ ბურთს ქართული ოცნებისთვის აი ახლა ამ ეგრეთ წოდებულ უნიჭო სანახაობას შეეწირება ქართული ერის ძვირფასი დრო საკანონმდებლო უწყებიდან დაიწყება ლაპარაკი იმაზე რომ ეს მას არ შეერჩება რომ ოპოზიცია ქვეყანაში არ არსებობს რომ როგორი სიბინძური რაღაცა მოხდა და მე რა არის ცით აი ამ სიცაძაგლეს რა მის დაწყებულ სიცაძაგლეს აყვა ამდენი კანონმდებელი ბრჭყალებში კანონმდებელი ამდენი მხეცი და ნაცვლად იმისა საპარლამენტო ტრიბუნიდან მოდიოდეს მაგალითი საზოგადოების თანხმობისა ეროვნული სწორი გადაწყვეტილებებისა სწორი ცხოვრებისა ჩვენ უყურებთ აღვირ ახსნილ დებოშს ხელჩართულ ჩხუბს ხულიგნობის მაქსიმალურ გამოვლინებას და ნიველირებას უზენაესი საკანონმდებლო უწყებს ეხა როგორც გინდა ისე გამიგეთ, მაგრამ საერთის მოყარული არა, აკაცი არა ვარ და ელისაშვილზე გაცილებით მეტი მინახია ცხოვრებაში, რაც საბრძოლო ხელოვნებას თუ გინდა ეხებოდეს და რაც საბრძოლო დამოკიდებულება შეიძლება ძალის გამოყენება ზოგადად, რაც სამხედრო ვარ, ოფიცერი ვარ, თადარიგის მით უმეტეს ომის მონაწილე ვარ. როგორ უნდა წავავ? ჯერ ერთი ბრძოლასაც თავისი წესები აქვს რა, რაღაცა დაწერა რომ UFC-ო შეიტანესო ემაშიო რა ქვიაო, პარლამენტიო და
ხო, ნუ რა ვიცი, იმ ვებსაიტშიც არსებობს რაღაცა წესები. რაღაცა თუნდაც შენი მოწინააღმდეგის პატივისცემის განცდა არსებობს ბრძოლის დროს. ასეთი გულის ამრევი დამოკიდებულება, არ ვიცი რა, ეს არის ღალატი. პირდაპირ გეტყვით, ეს არის ღალატი და მით უმეტეს იქედან ყოფილი პროკურორის, ნაცმოძრაობის ყოფილი პროკურორის, ემისი რა ქვია, ამ ნაძიევანიშვილის ლაქიასი, მდინარაძის წახალისება, სერიოზული წახალისება. აქედან მინდა დაგისვათ, კოცებო და ნაცებო, თქვენ კოლაბორაციაში მყოფო ნაძირლებო, ესეთი ძალიან მარტივი შეკითხვა, რა მოიტანა რა თქვენმა ესეთმა დამოკიდებულებამ და ან ზოგადად საერთოდ რა, ეხლა რასაც თქვენ აკეთებთ და ქუჩაში კიდე ვინც დგას რა, ვითომ რომ რუსულ კანონს ეწინააღმდეგება, რითი არის ეს ყველაფერი გამოწვეული, ან ამ კანონის მიღებასაც რა ფორმაშია ეს ყველაფერი? მაინტერესებს რა, რითი არის ყველაფერი ეს დამოკიდებული და რას ემსახურება, როცა 2,800,000 კაცი არის ქვეყნიდან განდევნილი, ხოლო ქვეყანაში 800,000 ადამიანი რჩება შრომის უნარიანი. ახლა მე მინდა აქედან ყველას გთხოვოთ და ყველას მინდა რომ გაგებით მოეკიდოთ ამ ფორმებს, რომ დღეს ახლა რაც ვითარდება ჩვენს ირგვლივ, ჩვენს სოციუმში, ეს არ ემსახურება ქართულ თემას, ეს არის ჩვეულების საწინააღმდეგო კამპანია, ამათი ჭუჭყიანი ბინძური ერთმანეთის პროვოკაციაში აყოლი, საზოგადოების გაღიზიანების. ჩვეულებრივ ეს არის ხელისუფლების ერთ-ერთი მექანიზმი იმისი, რომ მოახდინოს საზოგადოების შერყევა, ამ შიერი გაძვალტყავებული, გაყრელი, ნიველირებული უპატრონო, სოციალურად დაუცველი, კიდე რა ეპითეტი გამოვნახო, მე თვით აფრიკაშიც არ მეგულება ტომებს შორის ისეთი მეთოდით საქმეების გარკვევა, საძოვრები რო არ გაუღიათ ახანდახან ისეთი ტომები ერთმანეთს წევრებს რო უჭამენ რა, იქ არ არსებობს ესეთი ფორმები დამოკიდებულების ქართულ ოცნებასა და იმას შორის რო არა ქვია ნაციონალურ მოძრაობას შორის. რა შეიძლება ამას მოეძებნოს, ან გამართლება, ან დამოკიდება, არ არის ეგეთი ფორმა, არ მოინახება რა. ესე არის ზუსტად ეს ხელისუფლება ელისაშვილის და მდინარაძის მდონის საზოგადოება. და ვიღაცებს ახლა უხარიათ ეს, რომ ეს ნორმალურად მიაჩნიათ, რომ ასეთი რაღაცა ხდება. მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ამ ეთერში ახედავს მოგვიანებით, ძალიან ბევრი ადამიანი თავისი ყოფაცხოვრებით არის დაკავებული, მე კიდე დროებს და იმას ვერ ვარჩევ რა, იმაგის დრო ნამდვილად არ ამაკ და უჯდი აქ და ყოველ ღამე ამათ უტყაპუნო თავში ხელი აქეთ არა, საკმარისად ვამბო, გასაგებს ესმით, გასაგებს უყურებენ ყველაფერს, არ ვიცი ეს მათი გადაწყვეტილება, შეხედონ, გაიაზრონ ყველაფერი, მაგრამ უნდა იცოდეს თითოეულმა თქვენგანმა, რომ ეხლა რაც ხდება, ჩვეულებრივ ეს ყველაფერი განპირობებულია იქედან და მხოლოდ იმით არის განპირობებული, რომ მიდის ახალი ზღაპრის მოყოლა ქართული საზოგადოების წინაშე და არ მოусმინოთ ამ ზღაპრებს, ამას ჩვეულებრივ გამართლება არ აქვს. მინდა მე ახლა დაგემშვიდობოთ და დაგტოვოთ ამ რეალობაში, რა რეალობაში ცახართ და ნუ მიაქცევთ ამ იმას რა ქვია, თეატრს ყურადღებას, ესა უნიჭო სანახაობის გარეთ რაც ხდება, პარლამენტის გარეთ და პარლამენტის შიგნით. ჩვეულებრივ ეს არის ერთი ჯოხის ორი თავი, მეტი არაფერი და შიგნით რაც ხდება პარლამენტის შიგნით, ეს ყველაფერი განპირობებულია იმითი, რომ პარლამენტის გარეთ იყოს უფრო მეტი მხელვარება, რომ მე უფრო დაჯდნენ და უფრო სერიოზულად დაიწყონ ვაჭრობა ამ ყველაფრით. ვсё, მეტი არაფერი არ ხდება და არც მოხდება არასოდეს. სანამდე ქართველი ერი არ წარმოდგება ფერზე და გასარკვევი ჩვენაში და ჩვენ საზოგადოებაში ძალიან ბევრი რამე გვაქვს, ამიჯერეთ არ შეიძლება ასე მიტოვებული იყოს ქართველი ხალხი.